ეთერში ახალი 12-ზე სოფო ჩაკვეტაძესთან ერთად გამარჯობა. მეცხრე არხის ინფორმაციით რუსთავის სკოლის დირექტორები ჩაქვში ნაციონალური მოძრაობის სამდღიან შეხვედრაზე იმყოფებიან. ქუშინ საღამო სასტუმრო კომპლექს ოაზისში რუსთავიდან ავტობუსი ჩავიდა ალექსანდრე კვაჩიძე, რომელიც ჩვენ ჟურნალისტებს ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის რუსთავის თავმჯდომარედ დაეცნო, ადასტურებს, რომ სხვა საჯარო პირებთან ერთად ავტობუსში რუსთავის სკოლების დირექტორებიც იმყოფებოდნენ. დეტალებით მეცხრე არხის ბათუმის ბიუროს კორესპონდენტი ნათია როყვა. ნათია, გამარჯობა. დიახ, საფა, მოგესალმებით. ჩვენ ახლა სასტუმროში ჩაქვში ვიმყოფებით სასტუმრო ოაზისის წინ. რამდენიმე წუთის წინ ვთადეთ სასტუმროს ეზოში შესვლა, თუმცა სასტუმროს ადმინისტრაციამ ეზოში შესვლის უფლება არ მოგვცა. ამის მიზეზად სასტუმროს წარმომადგენლებმა დაასახელეს ის, რომ სასტუმროს ეზოში მიმდინარეობს სარემონტო სამუშაოები და არ სურს, რომ ეს ყველაფერი გადაიღოს კამერამ. გუშინ საღამოს დაახლოებით 8:15 წუთზე რუსთავიდან ჩამოვიდა დიდი ავტობუსი, რომელიც სასტუმროს აი ამ შესასვლელიდან შევიდა ეზოში. როგორც ჩვენთან ერთ-ერთმა რესპონდენტმა განეცხადა, ამ ავტობუსით ჩამოიყვანეს რუსთავიდან საჯარო მოხელეები, მათ შორის სკოლის დირექტორი. ადამიანი, რომელმაც ეს ინფორმაცია მოგვაწოდა, გაგვეცნო რუსთავის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის თავმჯდომარედ. აქ მოწვეულები არიან რუსთავის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები და არის პარტიული ღონისძიება. კი ბატონო, ჩვენ ან რუსთავში ჩავწერეთ ადამიანები, რომლებმაც ახლეს, რომ ეს არიან სკოლის დირექტორები და მათთან არის განათლების სამინისტრო და სავარაუდოდ პრეზიდენტი შეხვდებოდა მას. არ არის, ეს აქ არ არის არამარტო სკოლის დირექტორები, აქ არის ყველა ის ადამიანი, ყველა საჯარო პირი, შეიძლება იყოს ჩვეულებრივი მოქალაქე, ანუ არიან და ეს არის ჩვეულებრივი პარტიული ღონისძიება. ანუ მხოლოდ ის დირექტორები, რომლებიც პარტიულად უჭერენ ნაცნობობას, ხარ თუ როგორ არის? არა, აქ არიან ის ადამიანები, ვინც არიან პარტიის აქტივისტები. დიახ, ჩვენ ახლა ჩაქვში ვიმყოფებით სასტუმრო ოაზისის შესასვლელთან. სასტუმროს ეზოში შესვლის უფლება არ მოგვცა ადმინისტრაციის წარმომადგენლებმა. გუშინ საღამოს ზუსტად 8:15 წუთზე სასტუმროს აი ამ შესასვლელიდან შევიდა დიდი ავტობუსი, რომელმაც ჩამოიყვანა რუსთავიდან საჯარო მოხელეები, მათ შორის სკოლის დირექტორები. ინფორმაცია ამის შესახებ მოგვაწოდა რუსთავის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის თავმჯდომარემ. მისი განცხადებით, საჯარო მოხელეები და მათ შორის სკოლის დირექტორები რუსთავიდან სასტუმრო ოაზისში 3 დღის განმავლობაში დარჩებიან და ისინი სემინარს დაესწრებიან. დიდი მადლობა, ეს იყო ნათია როყვა ბათუმიდან. მეცხრე არხის კორესპონდენტებმა რუსთავის საჯარო სკოლებში გადაამოწმეს, არიან თუ არა დირექტორების სამუშაო დღეებში სამსახურში. შემოწმების შედეგებზე იმედა დარსალია ესაუბრებს. იმედა, გამარჯობა. ახლა კი რა ხდება რუსთავში? ორი დღეა მეცხრე არხის გადაღების ჯგუფები სანთლით ეძებენ, ასე ვთქვათ, რუსთავის საჯარო სკოლის დირექტორებს, თუმცა სამუშაო დღეებში მათი მოძებნა შეუძლებელი აღმოჩნდა. ისინი სამსახურებში არ არიან. როგორც ირკვევა, გაირკვა პედაგოგები შეთავსებით ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებიც არიან, რის გამოც პარტიის რუსთავის ორგანიზაციის ხელმძღვანელებთან ერთად ჩაქვში იმყოფებიან. გუშინ რამდენიმე საჯარო სკოლა მოინახულეს მეცხრე არხის ქვემოთ არხის ბიურო ჟურნალისტებმა და არც ერთი მათგანი ადგილზე არ დახვდა. მათი დირექტორები ზოგან თქვეს, რომ ტრენინგზე არიან წასულები, ზოგან თქვეს ექსკურსიაზე არიან. ხალხთან გურანდას ნახვა მინდოდა. ხალხთან გურანდა არ არის. სად არის ხო? ტრენინგზეა. რა ტრენინგზეა რო? ანუ რა ვიცი, მე დავუბარა რომ ტრენინგზეა და ზუსტად არ ვიცი. გააჯობათ, დირექტორი მინდა ხალხთან ირმა. დირექტორი არ გახდა ტრენინგზეა. სად არის საუბარი მინდოდა. ჩვენ ვიძადებით პოსტა. ჟურნალისტი ვარ. საიდან? მეცხრე არხიდან. ხო, არ დირექტორი არ არის. სად არის? მოტოროებში. მამა ყავს ცუდად და შეუძლებს და წასული. გამარჯობათ, კავტენინას ნახვა გვინდა. კავტენინა უნდა გასულია საქმეზე. სად არის? გვინდა დღეს იქნება? ცოტა მოგვიანებით. მაინც როდის რო? მე ვერ ვიყავით. საქმეზეა გასული და გამარჯობათ, ბატონ გიორგის ნახვა გვინდა. გიორგი, სასტუმრო ნაწილი არ გაწყო? აი ამის ბრალს. აქ არიან ის ადამიანები, ვინც არიან პარტიის აქტივისტები.
ფაქტიურად იმას, რასაც განათლების სამინისტრო დღემდე უარყოფდა, ნაციონალურმა მოძრაობამ აღიარა. მადლობა, სხომთი იმე და დარსალია. ჩვენ ამ თემას მომდენურ გამოშვებებშიც დაუბრუნდებით. პოლიციელის მოსყიდვაში ბრალდებულ ზაზა ჭელიძეს ორთვიანი წინასწარი პატიმრობა შეეფარდა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, მოქალაქე ზაზა ჭელიძემ პოლიციელი ლაშარ კურტანიძე მოისყიდა და პოლიციელების განწყობების და შეხვედრების ფარული გადაღება მოსთხოვა. სამინისტროს ცნობით, ჩანაწერის სანაცვლოდ ჭელიძემ კურტანიძეს ირაკლის სესიაშვილისგან მიღებული კონვერტი გადასცა, რომელშიც $3000 იყო. ჩვენებაში ჭელიძე ყვება, რომ კურტანიძის მიერ გადაღებული ჩანაწერი სესიაშვილს გადასცა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, კურტანიძე აღიარებითი ჩვენების მიცემის შემდეგ მიიმალა და ახლა მასზე ძებნაა გამოცხადებული ირაკლის სესიაშვილის თქმით. ზაზა ჭელიძე პროვოკაციის მსხვერპლია, რომელიც მის წინააღმდეგ გამოიყენეს. აღსრულების ეროვნული ბიურო ერთ საათში ოფიციალურ ინფორმაციას გაავრცელებს იმის შესახებ, მიმართა თუ არა კონტროლის პალატამ ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ იძულებითი აღსრულების დაწყების თხოვნით. კონტროლის პალატაში კი ჯერჯერობით ამ საკითხზე კომენტარს არ აკეთებენ. ქართული ოცნების ლიდერს ჯარიმების გადახდისვა და გუშინ ამოეწურა დღეიდან კონტროლის პალატას უფლება მიეცა იძულებითი აღსრულების თხოვნით აღმასრულებელს მიმართოს. ივანიშვილის ადვოკატი შალვა თადუმაძის განმარტებით საახსრულებლო ბიურო ფურცლის მიღებიდან 5 დღეში ვალდებულია ივანიშვილს, აცნობოს, რომ საახსრულებო წარმოება დაიწყო, შემდეგ ბიძინა ივანიშვილს კიდევ 7 დღე უნდა მიეცეს აღსრულებისთვის. ამის შემდეგ აღმასრულებელი გადაწყვეტს, რა იძულების გზით უნდა ამოიღოს ჯარიმის თანხა. თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით ივანიშვილი ჯამში 74.325.075 ლარით დაჯარიმდება. რეჟისორ ქეთი დოლიძეს ბანკარტუში ანგარიში დაუყადაღეს. მის პირად ანგარიშს გუშინ საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილების საფუძველზე დაედო ყადაღა. რეჟისორი ამბობს, რომ მისი ანგარიშის დაყადაღება 5 წლის წინანდელი საქმის გამო მოხდა. მისი თქმით, მაშინ მათ ოჯახს ძალიან უჭირდა, რის გამოც ორი ქალბატონისგან სესხი აიღო. შემდეგ თანხა სრულად დააბრუნა, თუმცა ერთ-ერთმა მათგანმა იჩივლა და ამტკიცებს, რომ სესხი არ დაუფარავს. საქმეში დღეს გადახდილი ქვითრებიც არის გარდა ერთისა, რომელიც ამ ხნის განმავლობაში შესაძლოა დაიტანოს. სწორედ ამ ერთი ქვითრის გამო საქალაქო სასამართლო მას 5000 ლარის გადახდა დააჭისრა. ქეთი დოლიძე თანხის გადახდას არაპირებს და ამბობს, რომ დაყადაღების მომენტში ანგარიშზე ერთი თეთრიც არიდო. გორის გამგეობამ ქალაქის ცენტრში მდებარე ოლიმპიური კედელი დაანგრია. მოსახლეობის განცხადებით მის ნაცვლად ბავშვთა ცენტრი შენდება, თუმცა ობიექტზე მომუშავე მუშებმა არ იციან, ვისი დაქირავებული არიან და რას აშენებენ. კედელი გასულ წელს შიდა ქართლის გუბერნატორმა ზურაბ არსოშვილმა აშენა. გვერდიგვერდ ქართულ და ინგლისურ ენებზე საქართველოს ყველა ოლიმპიური ჩემპიონის სახელი და გვარი იყო მითითებული. ასევე სპორტის სახეობა, რომელშიც მათ ოლიმპიური ოქრო მიიღეს. კედელზე ამ რეგიონის ორი ლეგენდარული სპორტსმენის, შოთა ჩოჩიშვილის და შოთა ხაბარელის გვარებიც იყო ამოტვიფრული. კადრებს საინფორმაციო საარდენტო ქართლიჯი ავრცელებს. ჩვენ ამ კადრებს მომდევნო გამოშვებაში შემოგთავაზებთ. ქუთაისის მოსახლეობა საკუთრების შესყიდვის პრობლემა აქვს. ნარგიზა კაპანაძე საკუთარი საცხოვრებელი ტერიტორიის დაკანონებას უკვე 2 წელზე მეტია, რაც ითხოვს. 63 კვადრატული მეტრის მიწის ფართობი მან 70-იან წლებში შეიძინა, თუმცა განადგურებული დოკუმენტაციის გამო ის ფართის ხელახალ რეგისტრაციას ამდრომდე ვერ ახერხებს. სოციალურად დაუცველმა ქალბატონმა ქუთაისის მერიას არაერთხელ მიმართა. კაპანაძის მსგავსად პრობლემა შეერქნა იამზე მამალაძესაც. ქუთაისის მერიაში კომენტარს არ აკეთებენ. პრობლემა მაქვს იმასთან დაკავშირებით, რომელიც აქ მე ვცხოვრობ ამდენი წელია, ვერ დავიკანონე ვერავითარ შემთხვევაში ეს ადგილი. ყველაფერი რაც საჭირო იყო, ყველაფერი გავაკეთეს, ამავე ყველაფერი მზად არის. რესშიც უკვე ბიცა დამტკიცებული არის, რომ არის გასაყიდი, მაგრამ ეს თვეები, მთელი 6 თვე შეჩერებულია, მიზეზი არ ვიცით. მიწის შესყიდვა, მიწის პრივატიზაციის პროცედურა არის თვითონ ხანგრძლივი პროცესი, ეს არის კანონმდებლობით გაწერილი პროცესი, რომლის დროსაც ხდება მიწის როგორც უძრავი ქონების კონკრეტული ადგილმდებარეობის, მისი მასე წიაღისეულის დამაგრების, სხვა ენერგორესურსებთან შეთანხმების, სახელმწიფოსთან შეთანხმების, ყველა ამ პროცედურის გავლა. ფათუმში ერთწოდებული ჭაობის დასახლების მცხოვრებლები ხელისუფლების დახმარებას თხოვენ. ისინი ამბობენ, რომ მათი სახლების წინ ყოველდღე სატვირთო მანქანების მოძრაობა შენობები დაბზარა. 26 მაისის ქუჩა ერთ-ერთია ბათუმში, რომლის გავლით თურქეთიდან შემოსული სატვირთო მანქანები ცენტრალური გზატკეცილის მიმართულებით გადაადგილდებიან. ბათუმის მერიაში აცხადებენ, რომ გზის არეაბილიტაციო სამუშაოები აგვისტოს ბოლოს დასრულდება. ჩვენი პრობლემა იმაშია, რომ ეს გზები როდის გაკეთება? სანამ გზები გაკეთება, ხო გვეგნება, ჩვენ გვეგრევა, ჩვენი საკუთრება. 7 ბალიან მიწისძვრა წარმედგინე, ანგრევს ხომ ყველაფერს 7 ბალი. მე ასე ვიცი.
მატარებელში რომ იძინო იძინებ. რაფერი ძინებ, მთელი ღამე მატარებელში მგონია ჩემი თავი და დღისით ვერ გამოხვალ გარეთ. ტრაილერები, მთელი კოლონა ხანდისხან რო დაეწყობა და რო წავა, ასე მგონია ომი დაიწყო. ასე მგონია ნავში ვზივარ და ტივტივებ. სახლებს ბზარები მისა. მოცემული პრობლემის მოგვარების მიზნით დაწყებული არის და მიმდინარეობს ბაგრატიონი ერისთავის ქუჩის სარეაბილიტაციო სამუშაოები. ბაგრატიონის ქუჩის მონაკვეთში ბაზაბშაველას ქუჩიდან შავშეთის ქუჩამდე მიწის საფუძვლის მოწყობის ძირითადი სამუშაოები დასრულებული არის. ჭილეხის შემთხვევა დედოფლის წყაროს რაიონში თავისუფალი საქართველოს რეგიონული ოფისის ხელმძღვანელის ინფორმაციით, ომარ ხალიმოვის მსხვილფეხა პირუტყვის ფერმაში ციმბირის წყლულით იგივე ჯილეხი 12 ცალი მსხვილფეხა საქონელი დაიღუპა. მისივე განცხადებით პირუტყვისთან ჯილეხი ფერმაში მომუშავე სამ ადამიანსაც გადაედო, რომლებიც ადგილობრივი საავადმყოფოდან გამოკვლევებისთვის თბილისში არიან გადმოყვანილი. დღეისთვის მწარეწყლის მიმდებარე ტერიტორიაზე ფერმაში დაფიქსირდა ჯილეხის ფორმა, როგორც პირუტყვში, საქონელში, ასევე ადამიანებში. ამჟამად რამდენად ცნობა დაგვაქვს, დაღუპულია 12 მსხვილფეხა საქონელი და 3 დაავადებული ადამიანი გადაყვანილია თბილისში სამკურნალოდ. ჩოხატაურის რაიონის სოფელ ზოტის მოსახლეობას კვირას ქართული ოცნების არციაზე დასწრების საშუალება არ მიეცა. ამის მიზეზი სოფლამდე მიმავალი ერთადერთი რძის ჩახერგვა გახდა. მოსახლეობის თქმით, არციაზე წასვლას ბევრი მათგანი აპირებდა რძა სარემონტო სამუშაოების ჩატარების მიზეზით იყო ჩაკეტილი. მძიმე ტექნიკის გამო ვერც სოფლის ავტობუსმა შეძლო მოძრაობა. სოფლის ერთ-ერთი მოსახლის თქმით, 7 მოსახლე სამანქანო რძამდე ფეხით გავიდა და არციაზე მისვლაც ამ რძით მოახერხა. ისინი სოფლის რწმუნებულის მიერ მოსახლეობის დაშინებაზე საუბრობენ. რამდენმა მოახერხეს ფეხის გადასვლა 6-7 და მსურველი ბევრი იყო სოფელში მსურველი, მაგრამ დაშინების მიზნით და რაცა დაუწყეს ახლოს და რა დაგაუწყეს და ვიზერო პოლიცია დგას და იქაო ხიდის და დაუწყეს ადგილობრივი ხელმძღვანელი ადგილობრივი ხელმძღვანელი სოფლის მაჟორიტარმა ხელმძღვანელი. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე მშობლიურ სოფელში სნოში იმყოფება. პატრიარქმა სნოში შეტრებელ მრევლს უმასპინძლა, მოხევებს ყოფითი პრობლემების შესახებ გაესაუბრა და დალოცა. ადგილობრივებთან ერთად სნოს საპატრიარქო რეზიდენციას თბილისიდან ჩასული მომლოცველებიც ესტუმრნენ. ყაზბეგის რაიონის და თბილისის სკოლების მოსწავლეებმა რეზიდენციაში კონცერტი გამართეს. გუშინ კი უწმინდესი დარიელის ხეობაში იმყოფებოდა. მან ხეობაში მდებარე მთავარანგელოზის სახელობის სატაძრო კომპლექსი და კელიები მოინახულა, სადაც სამშენებლო სამუშაოები ჯერ კიდევ და მიმდინარეობს. პატრიარქი ხევში რამდენიმე დღეს დარჩება. ეგრო ჩამოდის მთელი მედი ძლევა ხალხს. მერე და ხმარებებს გზავნის უხელგა. რაც კი შეიძლებას ეკონომირო დუჟის ჩვენს ხალხს. დაფანტეს, სულ დაფანტეს რაიონი მთელი და სალის. ყოველთვის უსმენსის ჩამოძანება ჩვენთვის არის დიდი სიხარული. ჩამოდიან სხვადასხვა კუთხეებიდან, რომ გაიგებენ და ყველა რაღაც ისე, აი რომ თხოვთხოვნე, რომ წაბზანდით უკვე რაღაც დასვენებიდან და მაინც არ მიდიან. აი უბრალოდ ყველას უნდა იყოფნა, ხედავ მადლი ტრიალებს, უბრალოდ დგომა და მეტი არაფერი. კაროს ინიციატივით მსოფლიოში 20 ივნის ლტოლვილთა დღე აღინიშნება. ამასთან დაკავშირებით ქართლის დედის სტანდარტება გაეროს ლურჯი ფერით განათდება. ლტოლვილთა დღესთან დაკავშირებით ტრადიციულად სხვადასხვა ქვეყნებში თავის ისტორიულ შენობებსა და ძეგლებს გაეროს ლურჯი ფერით ანათებენ. ამ ტრადიციას წელს თბილისით შეუერთ და ქართლის დედა ლურჯი ფერით 24 ივლისამდე იქნება განათებული. მსოფლიოში 33 მილიონზე მეტი ადამიანი დევნილობაში იმყოფება. ეთერში ახალი 12-ზე და 20-ში მიმდინარე მოვლენები. მერსიტაში დიდი ოცეულის სამიტი დასრულდა. ლიდერებმა ევროკავშირში შექმნილი ფინანსური კრიზისის, ანტისარაკეტო სისტემებისა და სირიის სამოქალაქო ომის შესახებ ისაუბრეს. ასადის რეჟიმის შეცვლასთან დაკავშირებით რუსეთისა და ჩინეთის ლიდერები დასავლეთის ქვეყნების პოზიციებს არიზიარებენ. სამიტის ბოლოს განცხადება შეერთებული შტატების პრეზიდენტმა გააკეთა.
We had a very candid conversation. ჩვენ ძალიან გულწრფელი დიალოგი ჰქონდა, მე ვერ ვიტყოდი რომ შეერთებული შტატები და დანარჩენი საერთაშორისო საზოგადოება რუსეთისა და ჩინეთის პოზიციებს იზიარებს, მაგრამ ვფიქრობ რომ ისინი აღიარებენ საფრთხეებს. მე არ ვფიქრობ რომ ისინი ხოცვაჟილეტას ასაც საპატიებენ, რომლის მოწმეებით ჩვენ გავხდით. ვფიქრობ ყველას უნდა რომ შეიქმნეს მექანიზმი, რომელიც ძალადობა შეაჩერებს და ლეგიტიმურ მთავრობას ჩამოაყალიბებს. სამიძე სირიის შესახებ ისაუბრა რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინის განცხადებით სირიელმა ხალხმა თვითონ უნდა გადაწყვიტოს ვინ უნდა იყოს ქვეყნის მმართველი და ხელისუფლება მხოლოდ კონსტიტუციური რძით უნდა შეიცვალოს. ვლადიმერ პუტინმა განცხადება რაკეტ საწინააღმდეგო თავდაცვის შესახებაც რაკეტა ანტისარაკეტო ფარი შეერთებულ შტატებსა და რუსეთს შორის უთანხმოების მთავარი მიზეზია. ობამას აირჩევენ თუ არა, ამის და მიუხედავად შეერთებული შტატები რაკეტ საწინააღმდეგო თავდაცვის სისტემის შექმნას აგრძელებს. მე ცვლილებებს ვერ ხედავ ამ მიმართულებით. კარდინალური ცვლილება მოხდება იმ შემთხვევაში, თუ შეერთებული შტატები ჩვენ წინადადებას დათანხმდება, რაც გულისხმობს შემდეგს ამ პროცესში. ამერიკას, რუსეთსა და ევროპას თანაბარი უფლებები უნდა ჰქონდეთ და ერთობლივად უნდა შექმნან სისტემა და ერთად უნდა მართონ ის. ეს ნაბიჯი რადიკალურად შეცვლის მსოფლიოში უსაფრთხოებას. ჯულიან ასანჟი ეკვადორის პოლიტიკურ თავშესაფარს თავაზობს სკანდალური ვიკილირსის დამფუძნებელმა ლონდონში ეკვადორის საელჩოს უკვე მიმართა. ამის შესახებ ეკვადორის საგარეო საქმეთა მინისტრმა განაცხადა. 14 ივნის დიდი ბრიტანეთის უზენაესმა სასამართლომ შვედეთში ექსტრადიციის შესახებ საქმის განხილვაზე ასანჟს უარი უთხრა. შვედეთში ჯულიან ასანჟი სექსუალურ ძალადობას ბაშია ეჭმიტანელი თავად ბრალდებული თავს უდანაშაულოდ მიიჩნევს და აცხადებს რომ მის წინააღმდეგ ბრალდებებს პოლიტიკური სარჩული აქვს. ჰოსნი მუბარაკის გარდაცვალებასთან დაკავშირებით ეგვიპტური მედიით ურთიერთგამომრიცხავი ინფორმაცია ვრცელდება სარგენტობის ნაწილმა მუბარაკის სიკვდილი დაადასტურა. ინფორმაციის გავრცელების შემდეგ ქაიროს ქუჩებში ზეიმი დაიწყო, თუმცა მოგვიანებით ექიმებმა ინფორმაცია არ დაადასტურეს. მედიკოსების განცხადებით ერთ პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა უკიდურესად დამძიმდა და მუბარაკის სიკვდილის პირასაა. სამხედრო ჰოსპიტალთან, სადაც მუბარაკი გადაიყვანეს, ერთ პრეზიდენტის მხარდამჭერები შეიჭრიბნენ. პანამაში ანტისახელისუფლებო დემონსტრაცია პოლიციასთან შეტაკებით დასრულდა. მოსახლეობის პროტესტი პოლიტიკურ რეფორმას მოყვა, რომელიც ქვეყნის ელექტროკომპანიაში სახელმწიფო წილების დაყიდვას და უზენაეს სასამართლოში მოსამართლეთ მმართველი პარტიის ყოფილი ორი წევრის დანიშნვას ითვალისწინებს. დემონსტრანტები საკანონმდებლო ორგანოსთან მაშინ შეიჭრებდნენ, როდესაც შენობის შიგნით დეპუტატები დაგეგმილ რეფორმაზე მსჯელობდნენ. არხის მონაწილეები ოპოზიციას მმართველ პარტიასთან მოკავშირეობასა და კორუფციაში ადანაშაულებენ. იაპონიის სამხრეთ-დასავლეთ ნაწილს ტაიფუნმა გუჩოლმა გადაუარა. სტიქიას ერთი ადამიანი შეეწირა, 60 კი დაშავდა ძლიერმა წვიმამ და ქარმა შენობები დააზიანა. ევაკუირებულია ასობით ათასი ადამიანი. უამინდობის გამო აეროპორტებში რეისი გადაიდო, დროებით შეწყდა სარკინიგზო მიმოსვლაც. გარესით შორე საათში 65 კილომეტრს აღწევს. მეტეოროლოგების პროგნოზით გუჩოლი თანდათან ძალას გარკვევს. ციკლონი ამჟამად კუნძულ ხონსიუსთან მიემართება, შტორმი მოსალოდნელია ტოკიოშიც. საბოლოო ქართველმა პიანისტმა ვალერიან შეუკაშულმა გერმანიაში ბადენ-ვურტემბერგში გამართულ საერთაშორისო კონკურსზე მთავარი ჯილდო მოიპოვა. კონკურსი ორ ეტაპს მოიცავდა, 67 მუსიკოსიდან მეორე ტურში მხოლოდ 8 ფინალისტი გადავიდა. საერთაშორისო ფესტივალზე ვალერიან შეუკაშულმა ბრამსი, შოპენი, სტარლატის, მუსორგსკის, მოცარტის, შუბერტის ნაწარმოებები შეასრულა. პიანისტი საქართველოში დღეს დაბრუნდება. ეს იყო ბოლო ინფორმაცია ახალი ამბებით ეთერში 3 საათზე დაგვრუნდებით. დაგვრჩა.